სოფლიო წამებში მოკლედ და საინტერესოდ. ევროკავშირმა სამხედრო სასწავლო მისიის ფარგლებში უკვე შეძლო 10000 უკრაინელი სამხედრო მოსამსახურის გაწურთნა და მომავალი თვის ბოლომდე კიდევ 5000 უკრაინელი ჯარისკაცი დაასრულებს პროგრამას. განაცხადა ფრანგული ტელეკომპანია LCS ეთერში სასწავლო მისიის ხელმძღვანელმა ვიცე ადმირალმა ერვე ბლეჟანმა. მისივე თქმით უკრაინელი ჯარისკაცების გაწურთნა მხოლოდ 15000 სამხედრო მოსამსახურით არ შემოიფარგლება და ევროკავშირი გააგრძელებს აღნიშნულ პროექტს უკრაინის არმიის დასახმარებლად. ვიცე ადმირალ ერვე ბლეჟანის ინფორმაციით უკრაინელი პილოტების მომზადებას ახალი თაობის F-16 ტიპის ავიაგანმანადგურებლებისათვის მინიმუმ 1 წელი დასჭირდება, რადგანაც აღნიშნული სამხედრო თვითფრინავი რადიკალურად განსხვავდება მოძველებული სუებისაგან და მის ასათვისებლად დრო და საბრძოლო ფრენების გამოცდილებაა საჭირო. აღსანიშნავია, რომ ევროკავშირის სამხედრო სასწავლო მისია უკრაინისათვის EUMAM-ი გასული წლის 17 ოქტომბერს შეიქმნა და 15 ნოემბერს უკვე დაიწყო ფუნქციონირება ფრანგი ვიცე ადმირალის ერვე ბლეჟანის ხელმძღვანელობით. ისე უკრაინის თემა. ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციამ გამოაცხადა უკრაინის სამხედრო დახმარების ახალი პაკეტი 400 მილიონი დოლარის ოდენობით. იუწყება საინფორმაციო სააგენტო რეიტერი. სააგენტოს ცნობით სამხედრო დახმარების პაკეტში შევიდა ჰაიმარსის ჭურვები და ტყვია წამალი ფეხოსანთა ამერიკული საბრძოლო მანქანების ბრედლებისათვის, ასევე სატანკო პონტონები დროებითი ხიდების ასაგებად. როგორც რეიტერი წერს, პენტაგონმა უკრაინას უკვე გამოუყო 32 მილიარდი დოლარის დახმარება დღიდან რუსეთის უკრაინაში შეჭრისა. პოლონეთის ხელისუფლება რუსეთს კიბერ თავდასხმებში ადანაშაულებს. როგორც ტელეკომპანია პოლსატის ეთერში ქვეყნის კიბერ უსაფრთხოების სახელმწიფო დეპარტამენტის ხელმძღვანელმა იანუშ ჩეშინსკიმ განაცხადა, რამოდენიმე დღის წინ ქვეყნის საგადასახადო სამსახურის ვებგვერდ პოდატკი გუვ.პი.ელ-ზე, სადაც პოლონელების საგადასახადო დეკლარაციებს ავსებენ, განხორციელდა ჰაკერული თავდასხმა, რომლის უკანაც რუსული სპეცსამსახურები დგანან. აღსანიშნავია, რომ ეს პირველი შემთხვევა არაა, როდესაც პოლონეთის და ბალტიის ქვეყნების მთავრობები ადანაშაულებენ რუსეთის სპეცსამსახურებს სახელისუფლებო ვებგვერდებზე რეგულარული კიბერშეტევების განხორციელებაში. შეხვდნენ თუ არა ენტონი ბლინკინი და სერგეი ლავროვი ნიუ-დელიში გამართულ დიდი ოციანის G20-ის საგარეო საქმეთა მინისტრების სხდომაზე. როგორც ამერიკის შეერთებული შტატების უშიშროების საბჭოს სტრატეგიული კომუნიკაციების კოორდინატორმა ჯონ კირბიმ ჟურნალისტებს განუცხადა, ენტონი ბლინკინი და სერგეი ლავროვი მართლაც შეხვდნენ ერთმანეთს დიდი ოციანის მინისტერიალის ფარგლებში და ამერიკის მხრიდან მხოლოდ სამ საკითხზე გამახვილდა ყურადღება. პირველი: ეს ეხებოდა სტრატეგიული შეტევითი იარაღის შემცირების შესახებ ხელშეკრულებიდან რუსეთის შესაძლო გასვლას და მის ნეგატიურ შედეგებს. მეორე: ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქის პოლ უილანის რუსეთის ციხიდან განთავისუფლებას, რომელიც 2018 წელს დაპატიმრებული იყო FSB-ს მიერ შპიონაჟის ბრალდებით და 2020 წლის ივნისში მიესაზა 16 წელი, და მესამე: ამერიკის შეერთებული შტატების მიერ უკრაინის სამხედრო დახმარება. ჩვენ უთხარით ბატონ ლავროვს, რომ ამერიკის შეერთებული შტატები კვლავაც გააგრძელებს უკრაინისათვის სამხედრო დახმარების აღმოჩენას, აღნიშნა უშიშროების საბჭოს სტრატეგიული კომუნიკაციების კოორდინატორმა ჯონ კირბიმ. ჟურნალისტების მიერ დასმულ შეკითხვაზე, რატომ არ განიხილეს ბლინკინმა და ლავროვმა ჩინეთის საკითხი, ჯონ კირბიმ უპასუხა, რომ ეს იყო მხოლოდ 10-წუთიანი შეხვედრა G20-ის ფარგლებში და არა გეგმიური მრავალსაათიანი მოლაპარაკება სახელმწიფო მდივანსა და რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრ შორის. და ბოლოს, მათთვის ვინც ამ დღეებში საფრანგეთში აპირებთ მოგზაურობას, საინფორმაციო სააგენტო ფრანს პრესის ინფორმაციით, ქვეყნის აეროპორტების თანამშრომელთა პროფკავშირების გადაწყვეტილებით მომავალ კვირაში ფრანგული აეროპორტები გაფიცვებს აცხადებენ მთავრობის მიერ შემოტანილი ახალი საპენსიო რეფორმის გამო და დიდი ქალაქების აეროპორტები შეფერხებით იმუშავებენ. პარიზის ორ მთავარ აეროპორტში
აეროპორტში რუასე შარლ დე გოლსა და ორლიში 6 მარტიდან 9 მარტის ჩათვლით გაუქმებული იქნება საერთაშორისო ფრენების 40%. ასევე შეფერხებით იმოძრავებს აეროპორტამდე მიმავალი საზოგადოებრივი ტრანსპორტი, საგარეუბნო მატარებლები და ეგრეთ წოდებული ექსპრესი ავტობუსები ნავეტები. დღეისათვის კი სულ ეს იყო მსოფლიოს მთავარი ამბები, გვიყურეთ და გვისმინეთ რეგულარულად.